მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება უკვე ჩვენთვის კარგად ცნობილი აი ეს ოქროს ფერფერებში აი ეს ტარო. ასე თემაზე, რას მოგიტანთ თქვენი ჩანაფიქრი? რამდენად აუცილებელია ეს თქვენთვის, ეს თქვენი ჩანაფიქრი? ნახოთ. ტარო გაიშლება 7 პოზიციად, ანუ 7 შეკითხვა იქნება დასმული. ნახოთ. Darcit miqurat misminat, visats gainteresebt es sakitkhi, ras mogitant tkveni chanapikri, ramdena dautsilebeli amisi miqceva, vnakhot aba shevekitkhot ertia. Esegi ak ikneba eseti shekitkhvebi. Tkven ekhla, rogor khedavt, es ari pirveli shekitkhva, meore, tkveni tsarsulis nabijebi, meore shekitkhva, mesame, tkveni ekhlandeli nabijebi, rasats apirebt. Meotkhe, ras mogitant es nabijebi? Დასახული მიზანი, რას მოგიტანთ? მეხუთე, რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის ეს, რასაც რაც გინდათ, რაც გაქვთ ჩაფიქრებული? მეექვსე, წყალქვეშა დინებები, რაც უნდა გაითვალისწინოთ? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და მეშვიდე, რას გირჩევთ სამყარო? ნახოთ. პირველი, თქვენ ახლა როგორ ხედავთ? Meore, tkveni tsarsulis nabijebi. Mesame, tkveni ekhlandeli nabijebi, rasats apirebt da rasats gegmavt. Mesame, tkveni ekhlandeli nab, ara, ugatsravat. Ugatsravat. Pirveli tkven ekhla, meore tkveni tsarsulis nabijebi, mesame ekhlandeli nabijebi, rasats apirebt, meotkhe. Ras mogitant es nabijebi? Ანუ დასახული მიზანი რას მოგიტანთ? მეხუთე, რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის? ნახოთ აბა, რამდენად მნიშვნელოვანია ეს თქვენთვის? მეექვსე, წყალქვეშა დინებები, რაც პარალელურად ჩნდება ხოლმე დასახული მიზნის პარალელურად. განსაკუთრებით მაშინ, როცა მიაღწევს ადამიანი რაღაცას თავის ჩანაფიქრს, ხო? იქვე ამ დროს წამოყოფენ ხოლმე თავს პატარა დემონები, ეშმაკები, ადამიანების სახით, რა თქმა უნდა. Რას გირჩევთ სამყარო? აი ესე. და მეშვიდე. ხო, მეშვიდე არის. Რას გირჩევთ სამყარო? აი ესე. დავიწყოთ. პირველი, თქვენ ეხლა როგორ ჩანხართ? თქვენ ეხლა აქ ჩანს 10-იანის კვერთხები. 10-იანის კვერთხები, ვისაც გენიშნებათ ახლა თქვენი მდგომარეობა, ეს არის სულიერი ტკივილი. როგორ მოიქცე რა, ნერად მოიქცე, რატომ მოხდა ეს, რატომ მოხდა ეს, მაინც და მაინც თქვენს თავს და ასე შემდეგ თქვენ ამბობთ, რატომ მოხდა ეს ჩემ თავს. და ვნახოთ აბა ესე, ნამდვილად მძიმე მდგომარეობა ეს, თუ ეს არის თქვენი აღქმა. ვნახოთ. თუ ეს არის თქვენი აღქმა, ეს არის ფორტუნა. თქვენ ფიქრობთ, რომ ფორტუნა, ანუ ბედის ბორბალი უკუღმა დატრიალდა. რაღაცნაირად აი ესეთი აღქმა გაქვთ. ვნახოთ, განვაგრძოთ შემდეგ თქვენი წარსულის ნაბიჯები. თქვენი წარსულის ნაბიჯები. თქვენი წარსულის ნაბიჯები ჩანს ასეთი: კოშკი. კოშკი, რომელიც სულ რაღაცა ცოტა ხნის წინ მოხდა და რაღა გასაკვირია, რომ თქვენი მდგომარეობა, თქვენი სულიერი მდგომარეობა აი ასეთი ჩანდეს. მიმდინარეობს ტარო საჯარო გაშლა. ტარო ეხლა იჭერს ვიღაცის ინფორმაციას. ფიქრი, ეს არის, რაზედაც ვფიქრობთ, იქით მიდის ჩვენი ენერგია. ვიზედაც ვფიქრობთ, მის გვერდით ვიმყოფებით. აი ეხლა თქვენ, თქვენი ფიქრებით ხართ აქ ჩემთან. მენტალურად. და მოდის ასეთი ინფორმაცია, თქვენი სულიერი მდგომარეობა, რომელიც გამოიწვია წარსულიდან აი ამან. კოშკი. რაღაცა რღვევა, რაღაცა განადგურება, რაღაცა დასასრული. ნახოთ აბა, აქვე თქვენ უნდა გახსოვდეთ, რომ განსაცდელი ზოგჯერ არის აუცილებელიც, ის უბრალოდ გვაჩვენებს გზას. ის არის ჩვენი გზის გარდამტეხი, შეიძლება ითქვას გზაჯვარედინი. მივდივართ ასე, ხო? ამ დროს შეგხვდება რაღაცა განსაცდელი და ვუყვებთ აი ესე. ეხლა ამ გზით მივდივართ. მივდივართ ამ გზით, მერე კიდე რაღაცა განსაცდელი, მერე ისევ. განსაცდელი ან ბედნიერება. განსაცდელი და ბედნიერება გვეხმარება გზის შეცვლაში.
Magram, sinamdulesh es qualaperi, tseria chvens ert bedis khasze. Vnakhot shemdeg ra khteba. Mesame tkveni eglandeli nabijebi rasats apirebt. Tkveni eglandeli nabijebi, ai soret rasats tken apirebt, ai am situatsiidan gamomdinare, tken pikrobt. Gadaçqetileba ver megiqiat, pikrobt dakidebuli katsi es vinc icit, vinc ergovit taroshi. Es ari dakidebuli katsi, romelis pikrobs atsnobierebs avisavsro patiobs, sheileba vigatsis mimart danashauls grznobs da mobodisheba unda, nu ragatseps ar patiobs tavis tavs icit ragatsa zalyan damdzimebuli aqs suli. Da sheileba itkos rom samparosats ki euneba rom apatie. Mă patie ghmerto, rom, esgavaget, esgavaget, esgavaget. Nu ragați, ai soret, ai zgansat steli, aris magistris, ai zgansat steli, aris magistris, ragați, mihutes, adamian, ghesmit, ce ai tot, gansat stelebi, gwehmareba, ragați, mignebași, ragați, amotsnobași, sakutari tavis, amotsnobași, da, savlași. Sakme, sakme, zeromit, gebarisi, gamke teblebi, vart, ai amis gagebași. Mesame, meotre, ras mogitant esnabiji, tasahuli mizani, ras mogitant, tasahuli mizani. Akchans hutianis hmlebim. Tkven apirept, dasjas, asimtukat, vigazis dasjas. Icitraris, chuen aravinaruna davsajot modit, asimtukat. Samparos jis oelas. Chuen ise ver davshit, rogorc samparo dasjis. Da razajiruat tkvenom daiharjot, razajiruat tkveni nerviloba, tkven ubralot unda gatsonas ordet, damshvitdet da daelodet. Rats upro metat shvidat iknebit, da rats upro shvidat daelodebit da tkveni sakmit iknebit dagavebuli, mit upro male gaigebt bumerangis ambebs. Khtebit kho? Răsândăgăvșire, bietăt vaccine bumerangi. Modit vnăxot aba ris, ras mugitant esnabici, dasaholi mizani vnăxot. Tkveni dasaholi mizani aris, meupikroprom upro angarish tsoreba. Apo vnăxot angarish tsoreba. Es aris, ibatono, angarish tsoreba da, tkven vigatsa gidgat gvertit. Vint dagehmareba, tro samshvidobos gadagevanot, tkven marto arkhart, chatvalet ro marto arkhart, vigatsa gidgat gverdit, sheileba es vigatsa iqos samqaro. Samqarom gamogiksamot ubrat, ubraut vigatsa adamiani da am adamianis dakhmarebit gekhmarebat samqaro, gesmit. Vigatsa gekhmarebat rom gakhvidet samshvidobos. Ratshekheba ai amarkans, sadats tkven Hart sevdași da picropt, da samparu se unebit, hmert se unebit, hmert o mapati, amiskamoari, escolaperi, amiskamohteba, escolaperi, modit vnahot, ai ak, amarganze, izari, mesami argani, tkveni eglandeli nabijebi, rasats apirebt, tkveni eglandeli nabijebi, rasats apirebt, vnahot, tkveni solieri mdgomareoba. Tkveni solieri mdgomareoba, skvadashoris tkven gadzlierdebit, gadzlierdebit materialurat da es zalyan dagekhmarebat tkven. Es ikneba ragatsa finansebi gechndebat, itsit, sheileba akhali samsakhuri, sheileba khelpasis momateba. Es tkven gagadzlierebt imisatvis, rom shemdegi nabijebi gadadgat. Miznebi gakvt, dasakhuli gegmebits gakvt da raga aris saciro, ai akats gamochta meotkhi arkani, meotkhe მეოთხე ეს არის რას მოგიტანთ ეს ნაბიჯი. მეოთხე რას მოგიტანთ ეს ნაბიჯი. თქვენ ვიღაცა გეხმარებათ რომ გახვიდეთ სამშვიდობოს. მეხუთე. რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის ეს ნაბიჯები? რამდენად მნიშვნელოვანია და რას მოგიტანთ? ეს არის მეხუთე. რას მოგიტანთ? აი ნახეთ შეხედეთ. სამყარო საყვარელი შვილი ხართ თქვენ. Rutsa gagiqirdebat, ai soret mashin aris akhlos gmerti tkventan. Gmerti anu samqaro. Zogs eqina, ratom aigivebt gmerts samqarostano. Gmerti aris samqaro, diakh. Samqaro ari gmerti.
ადამიანები, აი უხილავ ძალას, ვეძახით ჩვენ ღმერთს. Ეს არის სამყაროდან. Ეს მოდის სამყაროდან, ეს ენერგიები, ეს მადლი ღვთისა რო ვამბობთ. Თქვენ ღმერთი რა გონიათ და ვინ გონიათ, წვერებიანი, წვერებიანი და რაღაც ესეთი შარავანდედიანი, ალბათ ხო? Ღმერთი არის სამყარო, ჩემო კარგებო და სამყარო არის ჩვენში. Ესეც რომ იცოდეთ. Თქვენ სამყარო გეხმარებათ, მოკლედ იმის თქმა მინდოდა. Თქვენ ხართ ადამიანი, სუფთასულის ადამიანი, რომელიც რომ დაეცემა, სამყარო წამოაყენებს ფეხზე და ისევ აგრძელებთ გზას. Მანამდე სანამ არ ისწავლით ჭკუას, მანამდე სანამ არ ისწავლით სწორი ნაბიჯების გადადგმას და საბოლოოდ ისე გაძლიერდებით, რომ აი ნახეთ, აქ ჩანს 6-7-იანის თასები. Ემოციები არ გვინდა, ოცნებაც არ გვინდა, ნუ ვიზუალიზაცია კიდევ შეიძლება. ვიზუალიზაცია, კი ბატონო, რას მოგიტან თქვენ ოცნება და ვიზუალიზაცია, ნახოთ. Ოცნება ცოტა განსხვავდება ვიზუალიზაციისგან. Ოცნება რა არის, იცით, რომ ფიქრობს, ოცნებობს ადამიანი და ეს არის ნოსტალგიური მდგომარეობა, როცა ოცნებობ, მაგრამ გრძნობ, რომ ეს არ არის შენი. Არ ხდება ეს. Არ ხდება ეს და ვიზუალიზაცია კი პირიქით საკუთარ თავს ეუბნები, რომ ეს არის ჩემი საქმე. ეს არის ჩემი საქმე და აუცილებლად ახდება. Ნახოთ. Ეს განხორციელება, ნახოთ, მე-6-ე წყალქვეშა დინებები რაც უნდა გაითვალისწინოთ, ეს მე-6-ია, ხო? ხო. რაც უნდა გაითვალისწინოთ, ოცნებები არგინათ, გამოდით ოცნებებიდან და რეალურად შეხედეთ ცხოვრებას. Აქ ჩანს მაგი. Მაგი, თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების მაგი, გაძლიერებული ადამიანი, ანუ ნახეთ, სუფთასულის ადამიანისგან ვღებულობთ ჩვენ, ასე ვთქვათ, არა, უკაცრავად, მაგი არ ყოფილა ეს. ეს არის დემონი. Აი, აქ რაც უნდა გაითვალისწინოთ, უკაცრავად შემეშალა მე-6-ე წყალქვეშა დინებები, რაც უნდა გაითვალისწინოთ. Აი, აქ ამოხვედით თქვენ მეოცნები ადამიანი და მინდა რომ გითხარით ეს ვიზუალიზაციით გადააკეთეთ ეს. ვიზუალიზაციაში გადაიყვანეთ ეს თქვენი ოცნებები, უფრო მეტად მომგებიანია. Საკუთარ თავს უთხარით აფირმაციები, ყოველ დღე დღეში რამდენჯერ რომ მე ვარ ძლიერი. Მე ვარ დაცული ყოველგვარი დემონისაგან, ყოველგვარი მაგიური ზეგავლენისაგან, ყოველგვარი შურიანი და ბოროტი ადამიანისგან, რომ აი ამისგან იყოთ დაცული, დემონისგან. Აი ესე. Და ორი გვარ იქნება და ისედაც აუცილებელია ლოცვები, ლოცვის ძალა არის შეუდარებელი. მე-7-ე, რას გირჩევთ სამყარო? Патара проблемების დროს უცბად ნუ ჩავარდებით ხოლმე საგონებელში, აი ამას გირჩევთ სამყარო. Იმიტომ რომ ყველაფერი გაივლის, როგორც кошмарული სიზმარი, როგორც ღრუბლები ცაზე, ქარი დაუბერავს და გადაყრის და მოიწმინდება ცა. Აი ისეთი მდგომარეობა ჩანს ახლა თქვენი. Გაივლის ეს ჩემო კარგებო, ეს თქვენი მდგომარეობა, როგორც кошмарული სიზმარი, აი ისე გაივლის და ვნახოთ რა მოდის თქვენკენ მომავლიდან, ანუ ვსაუბრობთ რაზე, მიმდინარეობს საჯარო გაშლა, რას მოგიტან თქვენი ჩანაფიქრი, რამდენად აუცილებელია ეს თქვენთვის. Იცით რა არის, პიროვნულად იმისათვის, რომ თქვენ დაწყნარდეთ, დამშვიდდეთ, აუცილებელია, თქვენ ასე თვლით საჯიროდ, მაგრამ აქ რჩევა ჩანს, რომ თქვენ უნდა დამშვიდეთ, უნდა გაწონასწორდეთ, სამყარო დაალაგებს ამას ყველაფერს, არავითარი შურის ძიება, არავითარი ანგარიშწორება, იმიტომ რომ აქ ჩანს ესეთი პიროვნება გიდგათ გვერდით, რომელიც გაგეყვანთ ფონს, გაგეყვანთ სამშვიდობოს და გარდა ამისა კიდევ ამაზე კარგი რა გინდათ, სამყარო გიდგათ გვერდით, ღმერთი გიდგათ ღმერთი და ყველაფერში გეხმარება და კიდევ რა იყო? Ხო, აი ესენი და ვნახოთ თქვენი მომავალი. Თქვენი მომავალი შესანიშნავია, ჩემო კარგებო, გაჩვენოთ. ნახეთ. Აქ ჩანს 6-იანის კვერთხები. თქვენ ცხოვრებაში გამოჩნდება ეს პიროვნება, სავარაუდოდ ეს პიროვნება გიდგა თქვენ გვერდით და ნახეთ სურვილის ასრულება. Რაც არის თქვენი სურვილი? აბა ჩაუღმავდით, ჩაიკითხეთ საკუთარ თავს, რა არის თქვენი სურვილი? აი იმ სურვილის ასრულება ჩანს მომავალში. კვერთხების ტუზი
და გვერდხების რაინდი. Visat surs rom gverdit qavdis partneri mamakatsi sheqvareuli mamakatsi ertguli megobari geqovlebat aseti visat surs da visat chapikrebuli aqs rom finansurat gagimartlot ai sari misi pasoxi visat jamtveloba aqs chatkmuli es aris misi pasoxi da saertot tuzis gvertxebi nishnavs survilis asrulebas ძალიან დიდი energetica ტრიალებს ტუზის კვერთხები აღა უზავოს როგორი ცეცხლოვანი ენერგიებია და აქაც კიდევ აქაც კვერთხია კვერთხი ასოცირდება ცეცხლთან ცეცხლოვან ენერგიასთან აი ესე ჩემო გარკვეულ დიდი მადლობა რომ იყურეთ დიდი მადლობა რომ მისმინეთ რომ იყავით ჩემთან ერთად რომ იწერთ ჩემს არხს ვისაც გამოწერილი გაქვთ ჩემი არხი ვინც ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული შემოსული და ჯერ არ გამოგიწერიათ ყველას ყველას დიდი მადლობა ჩემო კარგებო. მოიწონეთ ვიდეო და ლაიქეთ, ეს იქნება თქვენგან ერთგვარი ენერგეტიკული გაცვლა, გამოცვლა, მიიღეთ ტაროსგან ინფორმაცია და თქვენ კიდე ალაიქებთ. თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, როგორც სამოტივაციო ტაროსთვის, თქვენთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Mina gisurut jamtheloba, bedinereba, kargat qopna da khvtishetsana komodet. Momol shekhvedra.